საუბარს. მაშასე სოფლის განვითარების პროგრამა, სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ქალბატონი ეკაზი ვიადაძე და ოქსფამიდან ბატონი ლევან დადიანი უნდა შემოგვიერთდეთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, ბატონ ლევან, გთხოვთ. პირველ რიგში დავიწყოთ ძირითადი ასპექტებით, რომლებიც ერთობლივად მიმდინარეობს, როგორც ოქსფამის, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს სინერგიის გზით. გისმენთ ეკა, პირველ რიგში რა ძირითადი ასპექტებია გამოკვეთილი და როგორია მთლიანი პრიორიტეტები, გისმენთ. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხს დაუთმეთ თქვენი ეთერი, მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება სოფლის განვითარების სტრატეგიას და მე წუნებით და დამეთანხმებით, რომ თვითონ სოფლის განვითარება, მხოლოდ სოფლის მეურნეობის განვითარება არ არის, ეს მულტისექტორული, აბსოლუტურად ყველა უწყება უნდა იყოს ჩართული აღნიშნული სტრატეგიის შემუშავებაში და ესეც არის. მთავრობის გადაწყვეტილებით არის შექმნილი სამუშაო ჯგუფი, სადაც აბსოლუტურად ყველა სამინისტროს წარმომადგენელია ჩართული და დასასრულს უახლოვდება აღნიშნული სტრატეგიის შემუშავება. მინდა აღვნიშნო, რომ ამ სტრატეგიის შემუშავებაში ასევე ძალიან დიდი წვლილი შეიტანა გაეროს განვითარების პროგრამამ და გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ, კერძოდ ემპარდის პროექტმა. მათგან ჰქონდა ჩვენ ექსპერტული დახმარება. რაც შეეხება თვითონ სტრატეგიას, მოგეხსენებათ, რომ დღეს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრობს სოფლად, მათ სჭირდებათ დახმარება, მათ სჭირდებათ ეკონომიკურად აქტიური პროექტების განხორციელება. სამი მიმართულება გამოიკვეთა ჩვენ სტრატეგიაში, სამი პრიორიტეტული მიმართულება. ეს არის ეკონომიკა და კონკურენტუნარიანობა, სოციალური დონე და ცხოვრების დონის ამაღლება და მესამე მიმართულება არის გარემო და ბუნებრივი რესურსების მდგრადი მართვა. თვითონ ამ პრიორიტეტებიდანაც ჩანს, რომ მულტისექტორულია. სოფლის მეურნეობა უშუალოდ პირველ მიმართულებაში შედის. თავისთავად ეს სამი მიმართულება დაყოფილია ამოცანებად და რაც ყველაზე მთავარია სტრატეგიაში დევს სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის აუცილებლობა, რომ ქვემოდან ზემოთ დაიგეგმოს თითოეული პროგრამა, იმიტომ რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში ადგილზე ადამიანმა უკეთ იცის რა სჭირდება, ვიდრე ქალაქში. დაგებრუნდებით. სამი მნიშვნელოვანი მიმართულება, თუმცა თუ შევხედავთ მთლიან პრიზმას, გაცილებით უფრო მრავალკუთხედია ეს საკითხი. კვლავინდებურად ჩაუბრმავდეთ ამ შემთხვევაში კვლავინდებურად პრიორიტეტებს, რა ძირითადი პრიორიტეტებია უკვე ქვესექტორების სახით, საიდანაც მომდინარეობს ინიციატივა, მათ შორის კერძო სექტორის მხრიდან, ასევე ფიზიკური პირების მხრიდან, რომლებიც სოფლად ცხოვრობენ და ეწევიან კონკრეტულ საქმიანობას. გისმენთ? ინკლუზიურობის მექანიზმები. ზოგადად სახელმწიფოს საერთო სტრატეგია 2020 წლამდე, რომელიც გულისხმობს საქართველოს მდგრად განვითარებას, არის დაფუძნებული ინკლუზიური ზრდის პრინციპებზე. ანუ აქ საუბარი არ არის მთლიან შიდა პროდუქტზე და მაკროეკონომიკურ მაჩვენებელზე ორიენტირებაზე, არამედ ეს მაკროეკონომიკური მაჩვენებელი უნდა თავის გამოხატულებას პოვებდეს თითოეული მოქალაქის ცხოვრების პირობებზე და მის შემოსავლებზე. შესაბამისად, სოფლად დღესდღეობით რაც არის აპრობირებული ბოლო 3 წლის განმავლობაში, ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინკლუზიურობის მექანიზმი გახლავთ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი. ეს თქვა იმის ქვეშ, რაც კონკურენტუნარიანობას გულისხმობს, რაც სოფლის განვითარების სტრატეგიაში არის მოაზრებული. ბოლო 1 წლის მონაცემებმა ჩვენ გვაჩვენა ემპარდის ფარგლებში დაფინანსდა 247 სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი და წინასწარი მონაცემებით თითოეული წევრის ამ კოოპერატივის თითოეული წევრის დაახლოებით 2500 კაცამდე წევს მოიცავს ეს 247 კოოპერატივი. თითოეული წევრის შემოსავლები გაიზარდა 40%-ით. ბოლო 1 წლიანი დინამიკის გადასახედიდან. ეს გახლავთ წინასწარი მონაცემები. ჩვენ არც კი ველოდით ასეთ მონაცემს. ჩვენი გამიზნულობა იყო 20%, 20%-ზე მეტ, სულ ცოტა 20%-ს ველოდით, მაგრამ ნაჩვენები არის 40%. სამithumets აქტიობა თუ გავითვალისწინებთ, რომ არის მზარდი, შეიძლება ამ ყველაფერმა მიგვიყვანოს გაცილებით უფრო სასურველი სურათისკენ. აუცილებლად ზუსტად ამ კონტექსტში ჩვენ დავდეთ ეს მონაცემები, ეს კვლევა დაიდო ბოლო 1 წლის დინამიკისა. შესაბამისი რეკომენდაციები არის გამოკვეთილი აქ.
იქიდან გამომდინარე, რომ ემპარდის ფარგლებში არის ძალიან მრავალ კომპონენტიანი მექანიზმები, ახლა ქალბატონმა ეკამ ახსენა, რომ სხვადასხვა სექტორალური და ქვესექტორალური განხილვები აქ არის გარემოს მომენტი, ცოდნის მომენტი, კვალიფიკაციის მომენტი. ამ მოდელების რეპლიკაცია შეიძლება ძალიან წარმატებით და მისი გათვალისწინება სახელმწიფო საინვესტიციო სქემებში. ეს რაც შეეხება კოოპერაციულ საკითხს. რაც შეეხება სტრატეგიული დაგეგმვის პროცესში ჩართულობას და აქაც ინკლუზიურობას და ზუსტად დემოკრატიულობის უზრუნველყოფას ამ პროცესში, აქაც რეპლიკაცია მიმდინარეობს და დაგეგმილია ევროკავშირის მექანიზმებისა. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული სამოქმედო ჯგუფების მხარდაჭერა, ლაგების. აი, რას გულისხმობს მაგალითად სამოქმედო ჯგუფების და სამოქმედო, ესე ვთქვათ, არეალის გაფართოება? ადგილზე არსებული ადგილობრივი თვითმმართველობის პარალელურად იქმნება ინკლუზიური პლატფორმა, სადაც მონაწილეობს ადგილობრივი თვითმმართველობა, არასამთავრობო სექტორის, კერძო სექტორის, მომგებიანი სექტორის და ნებისმიერი პიროვნების, ფიზიკური პირების დონეზე კი შეიძლება კომპოზიციის განსაზღვრა. ეს არის ჯგუფი, რომელიც ახდენს რამდენიმე რამეს. პირველი, ეს ჯგუფი კვეთავს და მთავრობის წინაშე აყენებს პოლიტიკის რეკომენდაციის საკითხებს და პრობლემას. ეს ჯგუფი თუ კი რესურსული უზრუნველყოფა მას ექნება, მას შეეძლება რომ ადგილობრივ თვითმმართველობას, ეროვნულ მთავრობასაც დაეხმაროს ეკონომიკური განვითარების პრიორიტეტების გამოკვეთაში. როგორც სოფლის მეურნეობის, ისე არასოფლის მეურნეობის მიმართულებით. და ამის აპრობირება უკვე მოხდა ემპარდ 2-ის ფარგლებში. 3 მუნიციპალიტეტში, ყაზბეგში, ლაგოდეხსა და ბორჯომში, ეს ლაგები იქ უკვე შექმნილია და კი ბატონო, აუცილებლად დაგიბრუნდებით, ლევან, თუმცა მაინტერესებს ქალბატონი ეკასგან, აი რეალურად როგორ მოხდება ამ ჯგუფების, მართლაც მნიშვნელოვანი ჯგუფების ფორმირება, იქნება თუ არა განსაზღვრული რაოდენობა, თქვათ, რამდენი ფიზიკური პირისგან იქნება ეს ყველაფერი დაკომპლექტებული, თუ აი რა იქნება ძირითადი სტრუქტურა და კონცეფცია. წინასწარ განსაზღვრული, ანუ მეთოდოლოგია ამის შესახებ, ანუ არ ვუდგენთ არავის, ეს დამოკიდებულია მუნიციპალიტეტზე, არც არის განსაზღვრული რაიმე დამატებითი დაუშვათ ერთეულის შექმნა, რომელიც სახელმწიფო დაფინანსების ქვეშ იქნება. არა, ეს არის სუფთა საზოგადოებრივ პრინციპებზე დამყარებული აქტიური იმ მუნიციპალიტეტების განცხოვრებლების ჯგუფი, რომელიც თავიანთ მუნიციპალიტეტში თვითონ განსაზღვრავენ რა სჭირდებათ და შემდეგ უკვე მიმართავენ სხვადასხვა ფონდებს. ეს იქნება დაუშვათ ევროკავშირის დაფინანსებით გამოყოფილი თანხებით თუ სხვადასხვა ფონდების დამოკიდებულია იმაზე თუ რა სახის პროექტს შესთავაზებს ესა თუ ის მუნიციპალიტეტი თავისი საჭიროებიდან აი ეს კონცეფცია ამ შემთხვევაში გაამართლებს საქართველოში და აი ვის მაგალითებს ვიზიარებს იცით ევროკავშირის სოფლის განვითარება ეყრდნობა ამ მიდგომას და ჩვენ სწორედ შემუშავების პროცესში როდესაც ვიმუშავებთ ამ სტრატეგიას დავეყრდნით ევროკავშირის მაგალით საკმაოდ წარმატებულია მინდა გითხრათ რომ დღევანდელ დღეს დაუშვათ ჩვენთან საქართველოში მოსახლეობის ნახევარი სოფლად ცხოვრობს ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ესეა ევროპის ქვეყნებშიც მაგრამ ევროპის ქვეყნებში სოფლად მხოლოდ იმ 50%-დან სოფლის მეურნეობაში დასაქმებულია მხოლოდ 2-3% აღნიშნული პოლიტიკის გატარების შედეგად და ჩვენც ვიმედოვნებთ რომ ამ სტრატეგიებით ჩვენ შევქმნით ამ სტრატეგიით სოფლის განვითარების სტრატეგიით შევქმნით დამატებით სამუშაო ადგილებს არასასოფლო სამეურნეო სფეროში სოფელში შევქმნით ეკონომიკური აქტივობისათვის აუცილებელ პირობებს და ეს ხალხი აღარ ეცდება რომ სოფლიდან ქალაქში წარმოვიდეს ახალგაზრდები გაჩერდნენ სოფელში შექმნან მატერიალური დოვლათი და მხოლოდ რაღაც მოსახლეობის სფეროში ურბანიზაციის საკითხიც ერთია თუმცა ყოველ ჯამში მაინტერესებს ბატონო ლევან აი ტექნოლოგიური ასპექტი ეხლა რომ მივიხილოთ ურბანიზაცია შორს დაგვიყვანს რეალურად და უბრალოდ დროც აღარ არის ამაზე სასაუბროთ ტექნოლოგიურ ასპექტზე რა ფსონი კეთდება ტექნოლოგიებს გულისხმობ არა მხოლოდ სასოფლო სამეურნეო დანადგარებს და ასე შემდეგ ტექნოლოგიებს გულისხმობ თვითონ სასოფლო სამეურნეო კულტურის თვალსაზრისით აი ამ ყველაფერზე რა ფსონია რეალურად გაკეთებული ერთიან სტრატეგიაში იცით რა თავისთავად ეს ემდენად კომპლექსური პრობლემაა მრავალდარგოვანი პრობლემაა და შესაბამისად სტრატეგიაც უნდა იყოს კომპლექსური და მიდგომებიც უნდა იყოს კომპლექსური ხა ელემენტარულად წარმოვიდგენთ შიდაწვის ძრავას დაახლოებითი ანალოგიური მდგომარეობა იმიტომ ერთ-ერთი თუნდაც მცირე კომპონენტიც რო ამოვარდეს აქედან ეს ძრავა ვერ იმუშავებს ამდენად საუბარი არის არა მხოლოდ კაპიტალის თვალსაზრისით ხელმისაწვდომობაზე არამედ საუბარი არის ცოდნაზე, კვალიფიკაციაზე, ინოვაციების დანერგვაზე, მარკეტინგზე
შესაბამისად გენდერული თანასწორობის მომენტიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალთა ჩართულობის საკითხი ჩვენ ვკარგავთ ქალთა ჩართულობის თვალსაზრისით გარკვეულ პოტენციალს, იგივე ეკონომიკის თვალსაზრისით, ახალგაზრდობის ჩართულობა, ეს არის ცალკე კიდევ კომპლექსი, სოფლად მოსახლეობა ბერდება. და ეს მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის. არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, მაგრამ ჩვენთან ინკლუზიური მიდგომების შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია შევაჩეროთ. ბოლომდე ვერ გავაჩერებთ, იმიტომ რომ ურბანიზაცია, თქვენ რო ახსენეთ, ეს თავისას აკეთებს, ინდუსტრიული განვითარება, რა თქმა უნდა, თავისას აკეთებს, მაგრამ ეს კატასტროფული შემცირება სოფლად მოსახლეობის ბოლო 10 წლის განმავლობაში 12%-ით შემცირდა. და ძირითადი ასაკობრივი ზღვარი, ვინც სოფელს ტოვებს, ეს არის 16-დან 35 წლამდე. ანუ ახალგაზრდობა. და იქ რჩებიან უფრო მეტად პენსიონერები. მაგალითად, იგივე ხელისუფლების მიერ რეგლამენტირებული და ორივე თქვენგანთან მექნება ეს კითხვა და თუ შეიძლება ძალიან მოკლეს, რადგან ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ, რეგლამენტირებული არაერთი მიმართულება, მაგალითად კანონი მაღალმთიანი რეგიონების შესახებ. აი ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ხო არ ხვდებით დუბლირებას ორივე ასპექტში. დუბლირება, ეს სწორედ ეს სტრატეგია იმისთვის არის, რომ ერთი ქოლგის ქვეშ მოექცეს ყველაფერი. ან ურთიერთშეთანხმებულად განვითარდეს სისტემა და აქ მოიაზრება აბსოლუტურად ყველაფერი და ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და ერთი საკითხი დავამატო, სასოფლო სამეურნეო ექსტენსიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტრატეგიის განხორციელების პროცესში. შეიქმნება პაკეტები, ბიზნესზე ორიენტირებული საექსტენსიო პაკეტები და მოხდება ფერმერთა სწავლება და ცოდნის ამაღლება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ტრადიციულად კომპეტენტური ანალიზისთვის და საუბრისთვის, ბატონი ეკაზუიაძე და ბატონი ლევან დადიანი იყვნენ ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე.